გამარჯობა, ბაია. ნელა და ლე წყალი არ გადაგწეს. დიახ. მოგესალმებით. გამარჯობა. ვიტყვით იმართეს. არა, დაგვირდნენ. შეიძლება დღეს და ხვალ არა, მაგრამ ვიტყვითო. გიორგი კეპლო და დავით კიკუძე ყლავარიან ჩვენთან ერთად და რაღაც საგანგაშო ამბები მოხდა ბოლო პერიოდში კიდე რაღაცა იქ ციფრები და ამბავი და მოგესალმებით ტელემაყურებლებს. საპარასკევს ბოლო ვაჭრობაზე ეროვნული ბანკის სავალუტო აუქციონზე ლარის კურსმა კიდევ ერთხელ შეგვარცხვინა. ბოლო 15 წლის მინიმუმს თუ მაქსიმუმს მიაღწია ანტირეკორდი დაამყარა. და სამწუხაროდ ეს რა თქმა უნდა ყოველდღიურად ჩვენ ჯიბებზე აისახება და ეს ვიცინით არა გასაგებია ბაია რეალურად უნდა არა მე გამეცნა რომ შეგვარცხვინა იმაზე ლარი იქცა ასე ვთქვათ პიროვნებად რომელიც ძალიან ცუდად იქცება ანუ რაღაც გარკვეული დრო ხო იყო რომ თქვა რაღაცა გაკეთებული ცოტა ხანი დასტაბილურ და ხო იყო პერიოდი იყო და ახლა მე მგონი უკვე დროც აღარ იცდის რომ ძალიან სწრაფი ქმედებებია საჭირო მთავრობის ეკონომიკური გუნდის და ყველა ხო მაგრამ ჯერჯერობით სამწუხაროდ როგორც ჩანს ეს მოქმედებები შედეგს არ იძლევა რადგანაც ის დაგეგმილი თქვათ ის გეგმა რაც წარმოადგენს დაახლოებით 1 თვის წინ პარლამენტში მთავრობის წევრებმა იმ გეგმის განხორციელებას თქვათ რაღაცა არ ჩანს შედეგები ამ გეგმის განხორციელების რადგანაც ჩვენ როდესაც ვეცნობთ თქვათ სტატისტიკის დეპარტამენტის ვებგვერდზე მონაცემებს როგორ მცირდება ექსპორტი თქვათ წინა წელთან შედარებით ეს ნიშნავს იმას რომ სიტუაციის გამოსწორება ჯერჯერობით არარეალურია. ალბათ აი ამ 2 და 3 შორის იქნება. მოლოდინი არის ტურისტული სეზონის ამას ელოდებიან. ხო, მაგრამ მარტო ტურიზმითაც არის ეს მოლოდინი, მაგრამ მარტო ტურიზმის იმედად ყოფნა არ შეიძლება, რა თქმა უნდა. ინვესტიციების ზრდა და ექსპორტი, სავაჭრო ბალანსი, ანუ იმპორტსა და ექსპორტ შორის სხვაობა თუ არ შემცირდა. ისე ძალიან გაჭირდება ამ უარყოფითი ბალანსის კარგი და ეს თემა რომელსაც ჩვენ ვერ ვაგვარებთ გადავდოთ ცოტა ხანი გვერდით და გადავიდეთ ინფორმატიულ ნაწილზე დღეს რა თემაა ვიცით ჯარიმები და საურავები რომელიც საკმაოდ პრობლემატური თემა არის საურავი რა არის ჯარიმა და საურავი რა არის ფაქტობრივად არანაირი სხვაობა არ არის იგივეა როგორც სხვადასხვა ტერმინოლოგია კი ბატონო გამოიყურება საურავი ხო საურავი უფრო ლაკონური და აკადემიური დასახელებაა ვიდრე ჯარიმა ჯარიმა გამოიყენება ბევრ სხვა რაღაცაში საურავი უფრო თქვა საბანკო ენაზე თან ალბათ ბევრი ხსმენია რომ აი რამხელა ჯარიმები აქვთ და რამხელა შემოსავლები ამ ჯარიმებიდან ჩვენ რა თქმა უნდა ეს ოფიციალური სტატისტიკა ქვეყნდება მაგალითად შარშან 2014 წელს 3 კვარტლის მიხედვით 6 ყველაზე მსხვილი ბანკის შემოსავლები ჯარიმებიდან იყო 35 მილიონი ლარი თუმცა თუ ავიღებთ იმ ზოგადად აქტ იცით რა არის რაღაცას უნდა შევადაროთ ეს შეიძლება 35 მილიონი ლარი არ არის პატარა ციფრი ბევრია რა თქმა უნდა მაგრამ თუ შევადარებთ ბანკების თლიან აქტივებს რომელიც დაახლოებით 2 მილიარდამდე არის ხო არც ხო დაახლოებით 2% თლიან შემოსავლებში ჯარიმები არ არის ძალიან დიდი ანუ ამით არ ცხოვრობენ ბანკები მაგრამ ჯარიმები რა თქმა უნდა საჭიროა იმისთვის რომ ის გრაფიკი რაც არის თქო ცეცხლს როდესაც გრაფიკის მიხედვით ვიხდით ჯარიმა რომ არ იყოს მაშინ ეს გრაფიკი საერთოდ უნდა გავაუქმოთ ჯარიმა საჭიროა იმისთვის რომ მომხმარებელსაც მეტი პასუხი გელვა ქონდეს და ბანკმაც რაღაცები დააბალანსოს, როდესაც მას თქვათ დაგეგმილ დროს ის შემოსავალი არ შევა, რაც ქონდა გეგმით გაწერილი. ეს არის ერთ-ერთი მთავარი დანიშნულება. დანარჩენს დათოც გააგრძელებს თქვათ რა ტიპის ჯარიმები და საუბრები არსებობს. ნუ გიორგი მოკლედ ისაუბრა ჯარიმის ძირითად დანიშნულებაზე, რატო არსებობს ჯარიმა, რა თქმა უნდა, რო არსებობდეს, მაშინ ნებისმიერ მომხმარებელი თავისთავად გადაიხდიდა, როცა გაუხარდებოდა მაშინ და როცა ამდენიც უნდა რეალურად მაშინ, მაგრამ ხო, თავისთავად, მაგრამ ჯარიმებს ასევე გარკვეული სხვა დატვირთვაც გააჩნია თვითონ ბანკების მხრიდან და რა დატვირთვა მაგას აკეთებს, როდესაც კომერციული ბანკები საკუთარ ბიუჯეტს ადგენენ ამ წლიდან წლამდე ბანკები თავის საკუთარ ბიუჯეტს ადგენენ მთელ წელზე გაწეულ. შესაბამისად ეს ბიუჯეტი დგება ბანკების შემოსავლებიდან გამომდინარე, ანუ დაგეგმილ შემოსავლებიდან. ამ დაგეგმილ შემოსავლებში თავისთავად ძირითადი ადგილი უკავია სესხებზე მისაღებ პროცენტებს, ხომ ასეა და ამ თანხებით, ანუ ყოველთვიურ გადასახდელებიდან. სწორედ ამ დროს, როცა დაგეგმილ თარიღებში ეს თანხები არ შემოდის
ყოველთვიურ გადასახადეს ჩვენაირი ადამიანები, რომლებიც არ იხდიან და დაგვიანებით იხდიან, სწორედ ამ დროს ხდება ამ ბიუჯეტში გარკვეული დარღვევები, ანუ ხდება რაღაცების გადანაწილება, გადახარისხება და სწორედ აი ამ გარღვევების გამო ბანკი ვალდებულია და იძულებულია, რომ ყოველთვიურ გადასახდელზე თითოეულ გადაცილებულ დღეზე დააკისროს მომხმარებელს ჯარიმები. მე მინდა მარტივად მომხმარებელს აუხსნა ჯარიმების დარიცხვის პრინციპი. როგორ ხდება სესხის შემთხვევაში ჯარიმების დარიცხვის პრინციპი დამოკიდებულია თავისთავად საკრედიტო პროდუქციაზე, საკრედიტო ბარათი იქნება თუ სესხი იქნება და ამას მოკლედ მე კიდე ავხსნი, მაგრამ მე ამ ეტაპზე მინდა კონკრეტულად სესხზე როგორ ხდება ჯარიმის დარიცხვა. ერთი პირველ რიგში რაც მინდა გავითვალისწინოთ, რომ საურავის დარიცხვა არ ხდება, ანუ დარიცხულ ჯარიმაზე კიდევ ზემოდან ჯარიმის დარიცხვის გაკეთება არ შეიძლება კანონმდებლობით აკრძალულია. ანუ მე სხვა სანქციები და აი ამას ავხსნი მე ხა მარტივად როგორ ხდება. მაგალითად რო ავიღოთ სესხზე ყოველთვიური გადასახდელი გვაქვს 100 ლარი და ყოველთვის პირველ რიცხვში ვიხდით. ანუ პირველი რიცხვი. ხო, 100 ლარი. მაგრამ პირველ რიცხვს გადავაცილეთ და დაგვერიცხა ჯარიმა 0.5%-ის ოდენობით. იქით გაიწერა მაყურებელმაც დაიწერა. გადავაცილეთ, ანუ ორ რიცხვიდან უკვე. ორ რიცხვში ჩვენ უკვე დაგვერიცხება 100 ლარზე 0.5%, ანუ 50 თეთრი. ეს რო გადავამრავოთ 30 დღეზე, ანუ პირველ რიცხვიდან მომდევნო პირველ რიცხვზე, გამოგვია 15 ლარი დარიცხული ჯარიმა. ანუ ეს ყოველ რამდენ დღესაც დავაგვიანებ იმდენი 50 თეთრი. 50 თეთრი 0.5% დაგვერიცხება. შესაბამისად მთელ თვეზე რო ვიანგარიშოთ, გამოგვივა 15 ლარი დაჯარიმებული თანხა. ანუ შესაბამისად პირველი ერთი თვის პირველი რიცხვიდან მომდევნო თვის პირველი რიცხვამდე ჩვენ უკვე გადასახდელი გამოგვივიდა 115 ლარი, ხო დამეთანხმებით ამაში. ანუ მომდევნო ერთ დღეზე მეტი თუ არ გადავაცილე მაინც? არა, ერთ დღეზე მეტი თუ არ გადააცილე, ანუ ორ რიცხვში თუ შევიტანოთ, შევიტანოთ 100 ლარს და 50 თეთრს. ხო, მაგრამ ერთჯერადი ჯარიმებიც არსებობს უმრავლესობა საკრედიტო ბარათის შემთხვევაში მაგას კიდე კარგად ავხსნი. ანუ მომდევნო თვის პირველ რიცხვში რომ მივედი, ჩვენ გადასახდელი უკვე დაგვიანგარიშდა წინა თვის 100 ლარი, ანუ პლუს 15 ლარი, ანუ 115 ლარი და პირველ რიცხვში კიდევ 100 ლარი ხომ მოგვიწია გადასახდელი, ანუ 215 ლარი. მაგრამ აქ ერთი მომენტი მინდა რა ავხსნა. თუ მესამე თვეზეც მოგვიწია ვადაგადაცილებაზე წასვლა, ანუ ჩვენ აქ უკვე ჯარიმა გვერიცხება არა 215 ლარზე, არამედ 200 ლარზე. ანუ აი ეს არის დარიცხული ჯარიმა, რაზეც საუბრობდი, რომ აი ამ 15 ლარზე საურავის ზემოდან დარიცხვა აღარ მესამე თვის პირველ რიცხვში იხდვის 315-ს და არა 320-ს. არა, უკვე მესამე თვის პირველ რიცხვში უკვე ვიხდი 200-ის 0.5%-ს. ხტები? ანუ 200-ის 0.5% გამოვუყვე ლარი, 30 დღეზე უკვე 30 ლარი. ანუ აი ესეთი დარიცხვის პრინციპია, რაც მინდა რომ გაითვალისწინო მომხმარებლებმა, იმიტომ რომ ხშირია შემთხვევები, როცა ჯარიმის დარიცხვის დროს მომხმარებლები ვერ ხვდებიან ამდენი ჯარიმა რატო დამერიცხა. ძალიან მარტივია და დათვლადია ელემენტარულად თვითონ. ჩვენთანაც ახლა საკონსულტაციო ცენტრში და ცხელხაზე რეკავენ ადამიანები და ამბობენ, რომ სიტყვაზე 1000 ლარი მქონდა ძირი დარჩენილი, მაგრამ რაღაც აი ერთი წელია ვერ ვიხდი და 3000-ია ასული. როცა აი 1000 იყო ძირი, რატომ რაღაც ერთგვარი მრიცხველივით ირთვება ეს ჯარიმები, რომელიც სანამ არ დაიფარებას დავალიანებაერიცხება და შესაბამისად, ანუ როდესაც ჩვენთან რეკავს უკვე ადამიანი ხშირად ეკავს, როდესაც გაცილებით მეტია, ვიდრე ის თანხა, რაც თავიდან ისეს, ხა. ხდება ხოლმე, როცა პატიობენ ამ ჯარიმებს. ხო ასეთი შემთხვევებიც არის. თავისთავად კი ჯარიმების პატიება ეს არის ბანკების ესეთი ლოიალურობის პროგრამის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, თუ შეიძლება ასე დავარქვათ. იქიდან გამომდინარე, როდესაც სესხი არის ძალიან ვადაგადაცილებული და რამოდენიმე თვის და თუნდაც წლის ვადაგადაცილებაშია წასული და მომხმარებელი ფიზიკურად ამ თანხას ვერ ფარავს, ამ დროს ხდება ან რესტრუქტურიზაცია, ან რაიმე შეთანხმების მიღწევა მომხმარებელთან, რომ ეს თანხა დაიფაროს ან მთლიანად, ან გადანაწილდეს ვადაზე და ამ დროს ხდება ჯარიმების გარკვეული ოდენობის ჩამოწერა. გარკვეული ჯარიმების ოდენობა უკვე დამოკიდებულია თვითონ სესხის თანხაზე, ჯარიმების სიდიდეზე, დაფარვის პრინციპზე. ხშირია შემთხვევა, როდესაც ბანკები თავაზობენ მომხმარებელს თუ ამ თანხას ერთიანად დაფარავს, ანუ ძირს და მასზე დარიცხულ პროცენტს მთლიანად ერთიანად თანხით დაფარავს, მაგ შემთხვევაში ხდება ჯარიმების სრულად 100%-ის პატიება. ამ დროს ერთი მომენტი კიდე არის გასათვალისწინებელი, რომ ჯარიმების და პროცენტის სხვაობა ძალიან დიდია მაგ მომენტში. ანუ მომხმარებელს გონია, რომ პროცენტიც უნდა აპატიოს ბანკმა, რაც რეალურად არ ხდება. მხოლოდ და მხოლოდ ხდება ჯარიმის პატიება. სესხზე დარიცხული საპროცენტო სარგებლის პატიება 99% 9.1%-ში არ ხდება რეალურად. არც ერთი ბანკი ეგრეთ წოდებულ საპროცენტო სარგებელს არ პატიობს. ეს მინდა რომ მომხმარებელმა გაითვალისწინოს. და ჩვენ საუბრობდით ასევე
ჯარიმების პრინციპებზე და სახესხვაობებზე, ანუ ტიპებზე. არის ორი ტიპი ძირითადად, ანუ ჩვეულებრივი კლასიკური ტიპი, როცა აი ესეთი პრინციპით ერიცხება, როგორც ახსენი ჯარიმების ესხს და მეორე, როგორც როცა საკრედიტო ბარათზეა საუბარი. საკრედიტო ბარათზე დარიცხვის პრინციპი ოდნავ განსხვავებულია. მინიმალურები ალბათ გაგიგიათ ყველას. შეიძლება გაქვთ კიდევ საკრედიტო ბარათები, როცა მინიმალურების შეტანა გვიწევს, თუ იმ დღეს კონკრეტულ თარიღში მინიმალური გადასახადი არ შევიტანეთ, თითქმის ყველა ბანკი პირველივე ვადაგადაცილებულ დღეზე ჯარიმას აკისრებს ერთჯერაც ფიქსირებულ თანხას 20 ლარს ან 10 დოლარს. ანუ დამოკიდებულია რა ვალუტაში გვაქვს ეს საკრედიტო ბარათი. დათო რა მინდა გითხეცი? ეხლა უცებ მას ვქენი. 1500 ლარი გაქვს დარჩენილი. გადასახდელი და მიგაქვს ლიანად მიდიხარ. მაინც რაღაც ეს უკვე წინს არა ეგეც ნუ ხო გასაგებია, მაგრამ შენ ხო ამ დროს ეხლა ლოგიკურად ადრეის სტუმრებ და მიგაქვს და ვითომ ძალიან ისე შენთვის უნდა რაღაცა კარგი იყოს, ხო ეგ მომენტი და კი ბატონო, მაგასაც ახსენე, ეს არის წინსწრების საკომისიო, ეგ საკომისიოც ალბათ უფრო სწორი იქნება და მიზანმიმართული იქნება, რომ ჯარიმის ტიპში გავატაროთ, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვადაზე ადრე დაფარვის ჯარიმას ვიხდით და რატო? ეს სესხი ჩვენ დიმა, რომელიც დარჩენილი გვაქვს, თან თუნდაც საერთოდ რო ავიღეთ სესხი, რაღაცა ვადაზე ხო ქონდა გაწერილი და აღებული. 2 წელი უნდა გვეხარა. შესაბამისად 2 წელი უნდა გვეხარა და შესაბამისად ბანკს თავისი ბიუჯეტი შენ კონკრეტულ სესხზე დაგეგმილი ქონდა 2 წელიწადზე. უფრო მეტი თანხა ვიდრე შენ საბოლოო ჯამში გადაიხადე. ანუ ამიტომ ბანკმა რო თავისი მინიმალური ზარალი, ასე რომ დავარქვათ, რომელიც ვერ მიიღო შენგან 2 წლის განმავლობაში უნდა დაგეფარა, აი იმ საპროცენტო სარგებლის სანაცვლოდ გახდევინებს წინსწრების ჯარიმას 2%. ანუ შენ ამ მომენტში წყალებში ატყუებ როგორ? ნუ ბანკს ხო, ბანკს შემოსავალს სიტუაციას უკარგავ შემოსავალს. შენ მხრივ მოგებული. სწორედ ამიტომ არის ეს გათვალისწინებული, რომ თავიდანვე ხელშეკრულებაშია ჩადებული, რომ შენ თუ წინსწრები დაფარა, ეს შედის ხელშეკრულების მნიშვნელოვან პირობებში, წინასწარ გაცნობენ ამას, რომ შენ თუ წინსწრები დაფარა. საურავი ქვია, წინსწრები დაფარვის საკომისიო. მოკლედ ჯარიმა ქვია რა უხეშად მანდ მინდა გამარტო საკომისიოს და ჯარიმების განსხვავება. საკომისიო ზოგადად არის ბანკის მომსახურებაში გადახდილი რაღაც საფასური. ანუ ბანკი ჩვენ ნებისმიერ სერვისს რო გვთავაზობს და მაგით გვემსახურება, აი მაგაში ჩვენ გარკვეულ საფასურს ვიხდით. ხოლო ჯარიმა არის ჩვენს მიერ ხელშეკრულების დარღვევისთვის გადახდილი გარკვეული საფასური. ანუ აი ეს ძირითადი მომენტია. მე მგონი საკრედიტო ბარათებზე ვერა საკრედიტო ბარათებზე კი ბატონო ვასრულებდი რომ ანუ საკრედიტო ბარათზე პრინციპი ის არის რომ თითოეულ ვადაგადაცილებულ დღეზე პირველივე დღეს როგორც კი გადავაცილებთ მინიმალური შეტანას გვერიცხება ჯარიმა ან 10 ლარი, 20 ლარი უფრო სწორედ ლარში თუ გვაქვს სესხი. ხო, თუ დოლარში გვაქვს 10 დოლარი. ნუ დამოკიდებულია შესაბამისად ბანკზე, ყველა ბანკს თავის სატარიფო სისტემა, მაგრამ ძირითადი პრინციპი ესეა. მაგრამ აქაც არის კიდე რაღაცები ემატება. ზოგიერთი ბანკი ამ 10 დოლარის და 20 ლარის გარდა მეტი არაფერს აღარ არიცხავს. და ჩვეულებრივად გაყინულია ეს თანხა და როცა მომხმარებელი მოუწევს რომ გადაიხდის, ხოლო სხვა ბანკები კიდევ დამატებით ამ 20 ლარის გარდა თითოეულ დღეს კიდევ უანგარიშებენ 0.5%-ს უმატებენ. ანუ აი ეს დამოკიდებული იმაზე ბარათის ტიპი როგორი გვაქვს, თვითონ რომელი ბანკია, რა თქმა უნდა ბანკებს თავისი სატარიფო სისტემები აქვს, ეხა რომელი ბანკი ჯობია და რომელი საკრედიტო ბარათი ჯობია აქვს, ნამდვილად ვერ დავიწყებ საუბარს, მაგრამ აუცილებლად ეს მინდა რომ მომხმარებელმა გაითვალისწინოს, რომ ზოგიერთ ბანკში არის რომ მხოლოდ ერთ გადაცილებაზე გვერიცხება 20 ლარი ჯარიმა ან 10 დოლარი, ხოლო სხვა ბანკებში შეიძლება ამ 20 ლარი დაგვერიცხება და პლუს ზემოდან კიდე 0.5% თითოეულ ვადაგადაცილებულ დღეზე. აი თავიდან როგორ ავირიდო თქვა, აი მე როცა ვიღებდი ხოლმე სესხს, ვიცი რომ ამ დღეს მერიცხება ხელფასი, ხო? ვიტოვებდი რაღაცა დღეებს რო ხო შეიძლება დააგვიანოს თქვა რაღაცა მოხდეს ან ასე შემდეგ. ხო, ეს ერთ-ერთი გზა არის. კიდე რა გზები არის ეგ გრაფიკი? ძალიან სწორად აღნიშნეთ, იმა რომ ანუ გრაფიკის შედგენისას უნდა გავითვალისწინოთ ჩვენი შემოსავლის მიღების ხელფასი იქნება ეს თუ გადმორიცხვა იქნება თუ რაც იქნება თუ იჯარის თანხა, ეს თარიღი უნდა გავითვალისწინოთ და რამდენიმე დღე მართლა დავიტოვოთ, იმიტომ რომ თავიდან როდესაც გრაფიკი დგება, ხო, იქ გვეკითხებიან, როდის გინდა თქვენი გადახდის დღე, ხო, არ არის ესე რომ გინდა თუ არა ამ დღეს უნდა გადაიხადო. არის ჩვენი არჩევანი შესაბამისად ისეთი დღე უნდა შევარჩიოთ რომ მართლაც რომ ამ დუხჭი ცხოვრებაში 2-3 დღე დააგვიანოს ხელფასმა სიტყვაზე ან რაღაც შაბათკვირა დაემთხეს ჩვენ ეგ არ გვეხება ეხლა არ მიმახარ
ეცვა შემიძლია რომ რაღაცა პერიოდი შეიძლება შესაძლებელია რა თქმა უნდა თუ თქვა სამსახური შევიცვალე და სხვა თარიღში ვიღებთ ხელფას ჩვენ შეგვიძლია უთხრათ და ამაზე პრობლემას არ ქმნის არც ერთი ბანკი და ეს არის ერთ-ერთი გზა იმისთვის რომ ზუსტად ვიცოდეთ იმიტომ რომ რატომ უნდა გადავიხადოთ ის თუნდაც 50 თეთრი თუ 20 ლარი ზედმეტი რატომ უნდა გადავიხადოთ ჯარიმის სახით თან კარგია თუ ვატყობთ უკვე რომ ვერ ვახერხებთ ჩვენ ამ თანხის რაღაც დროულად გადახდას საქმის კურსში ჩავაყენოთ ბანკი არ დავიმალოთ აუცილებლად გავაგებინოთ და თან უკვე გავთვალოთ თქვა თუ ვერ ვახერხებთ ამ თანხის დაფარვას მაშინ უკვე რაღაც რესტრუქტურიზაციაზე ვიფიქროთ რომელზეც ჩვენ წინა გადაცემებში ბევრი ვისაუბრეთ რომელსაც ახალს ახორციელებენ ბანკები ამ რესტრუქტურიზაციის პროგრამას დოლარის და ლარის კურსთან დაკავშირებით შესაბამისად უნდა წავიდეთ მაშინ რაღაცა ისეთ გზებზე რომ არ დავჯარიმდეთ იმიტომ რომ ჯარიმა კიდე დამატებითი ხარჯია ხო რატო უნდა გავიღოთ დამატებითი ხარჯი როდესაც შესაძლებელია რაღაცა ვადაში ჩააყენებ საქმის კურსში ბანკს თუმცა დაგირეკავენ პირდაპირ ეთერში მაშინ როგორც ხო თუმცა ბანკი არ ურეკავდა თან მენოდაც ხო ეს ტექნიკური ეგ იყო კურიოზი ხო გაიხსენებდით არის ეგ მოშხამული დღე ჩემთვის თან მაგრა ინტენსიურად პლუს გამოვიყენებ შემთხვევაში ჩვენი ცხელი ხაზის ნომერს გამოვაცხადებთ 240-05 სადაც ცხელ ხაზზე შეუძლიათ უფასოდ დარეკონ ჩვენს არასამთავრობო ორგანიზაციაში, საზოგადოება და ბანკებში ადამიანებმა და ჩვენ მათ კვალიფიციურ კონსულტაციას გავუწევთ როგორც სატელეფონოდ, ასევე პირისპირ შესაძლებელია დათოსთან ჩემთან გასაუბრება და მიიღებენ რჩევებს, ვთქვათ, ჯარიმებთან და ნებისმიერ საბანკო თემასთან. დათოსთან და გიორგის თეთრკინათ გასაუბრება, ეხლა ამ წუთას ნუ დარეკავთ, იმიტომ რომ ეს საკარიანი. მართლა მაინტერესებს ხშირად, როდესაც ესეთ რაღაც განცხადებას აკეთებ ხოლმე პირდაპირ ეთერში, რა მოლოდინი აქვთ ხოლმე? აი ყოფილა შემთხვევები, რომ აი რაღაცა ისეთი ორგანიზაცია ეგონეთ, რომელიც თქვათ რაღაც თანხებს გადაუხდით. რატომღაც არ დარწმუნებული ამაში? პრობლემური სესხების და აი მართვის კომპანიები. პრობლემური სესხების მართვის კომპანიები იყო წინა გადაცემის თემა. და ეს კომპანია ეგონე? ადამიანო აი კურიოზია რა არ დავასაკეთებ. კურიოზია. დარეკა და მითხრა რომ ვიღაცასო ჩემი ვალი აქვსო და მინდა მიმართო ესეთ ორგანიზაციასო რომ ამ თანხის ამოღებაში დამეხმაროსო. ანუ ეგონათ რომ ის იყო როცა საერთოდ ბანკი ვეგონეთ ან მიკროსოფტი სესხს გავცემდით ონლაინ სესხს. მომხმარებელმა დარეკა და გითხრა რომ რამოდენიმე ბანკში მაქვს სესხი და ყველაფერს გაერთიანება მინდა და რა პროცენტში გაქვთ თქვენ სესხები. ну სამწუხაროდ ხდება ეგეთი კურიოზების ნამდვილად მაგრამ უხსნით ეხლა რომ მოყვებით ეს რომ მოყვებით აღარ მოხდება დარწმუნებული არა თან თავარი ის არის რომ ჩვენ ურჩევთ ადამიანებს რომ დარეკონ დროულად თქვათ არა მაშინ როდესაც პრობლემის წინაშე დადგებენ არამედ წინასწარ როდესაც სესხის აღებას აპირებენ წინასწარ დარეკონ ჩვენთან და ჩვენ მათ დავუგეგმავთ ძალიან კარგად ყველაფერს რადგანაც დათო ძალიან დიდი გამოცდილება გამოსვლისა და ჩვენ სხვა თანამშრომლებსაც იყო რამდენიმე შემთხვევა როდესაც წინასწარ გვითხრეს მაგალითად რამდენიმე ადამიანს ურჩეთ რომ იმ ვალუტაში აიღო სესხი რა ვალუტაში შემოსავალი და ეხლა ლარის კურსი რომ ესე გაიქცა გვწერენ მადლობებს რომ აი ძალიან კარგი რჩევა მოგვეცით ამ კუთხით ჯარიმებს რომ დაუბრუნდეთ ერთი შეკითხვით ანუ თუ ხო არსებობენ ისეთი მომხმარებლები რომლებიც სამწუხაროდ ემალებიან ბანკს შემდეგ ხდება ძალიან გაპრობლემება ასე ვთქვათ ამა თუ იმ სესხის ანუ უსასრულოდ შეიძლება ეს ყოველდღიური ჯარიმის დარიცხვა გაგრძელდა ეს აი შეიძლება რომ 1000 ლარიანი სესხი 10000 ლარიან სესხად გადაიქცეს კი ნამდვილად ჯარიმების გაჩერება როგორც ასეთი ფაქტიურად არ ხდება სხვათა შორის ალბათ თქვენ ძალიან ხშირად გაგიგია და ჩვენთანაც მომხმარებელი ხშირად რეკავს რომ ბანკს მინდა მიუმართო უთხოვო რომ ჯერჯერობით უმუშევარი მაგას შემიჩეროს ჯარიმის და პროცენტის დარიცხვა და რომ ექნება მე გადავიხდი ასეთი რამ სამწუხაროდ რა თქმა უნდა ჩვენს რეალობაში არ ხდება არც ერთი ბანკი ჯარიმის და პროცენტის და ასე საურავების შეჩერებას როგორც ასეთი არ ახდენს ეს უსასრულოდ გრძელდება თავიდან ბოლომდე იქამდე სანამ სასამართლოში სარჩელს არ შეიტანს ანუ წესი და კანონით როდესაც ბანკი სამართლებრივ გზას მიმართავს აღნიშნული ვალდებულების დაფარვას მაგ შემთხვევაში ხდება მხოლოდ ჯარიმის და საურავების შეჩერება სხვა შემთხვევაში ამის გაკეთება ფაქტობრივად გამორიცხულია ანუ მხოლოდ სასამართლოს გზით შეიძლება დაამტკიცოს შენი სიმართლე რომ გამოგიშვეს სამსახურიდან ისეთ მომენტში როცა მაგრამ ეს არა დაამტკიცებ რა მაინც გადასახდელია ანუ არ გათავისუფლებს ახლა რეალურად არაფერს არ ნიშნავს შეიძლება გადაგითამაშოს გრაფიკი არა სესხის დაზღვევის პროდუქტზე მუშაობას რამდენიმე ბანკმა უკვე დაიწყო მისთან ერგვა, როდესაც თქვათ, აი, ან უბედური შემთხვევისგან, ან თქვათ, სამსახურის დაკარგვისგან 6 თვის განმავლობაში გაზღვევს ეს დაზღვევის პროგრამა, რომ ის 6 თვე გაგიხილავს, თქვათ, ხო, მაგრამ იმის რომ ვინმე ამას არავინ არ გაპატიებს, რა თქმა უნდა, რადგანაც
სესხი ვალს რო ვიღებთ, რა თქმა უნდა, ამას სჭირდება დაბრუნება. მესმის რთულია, ხშირად ძალიან მაღალი პროცენტებია, არ მოგწონს რაღაც, მაგრამ ეს ოქროს პრინციპი, ეს თუ ასე არ იქნა, მაშინ საბანკო სისტემაც და ფინანსური სისტემა ჩამოიშლებოდა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი კარგი რეკომენდაციები მივიღეთ ჯარიმებთან დაკავშირებით და ჩვენი გადაცემის შემდეგ ნაწილში ვისაუბრებთ მზადებაზე ვენეციის ბიენალესთვის. ყველაზე კაი ვარიანტია მაინც ალბათ რომ დროულად გადახდის თავი კონდეს და სტაბილურად სიტუაცია ჯიბეში ფული იყოს. თავისთავად აი 2-3 დღე როგორც შენ მოიქეცი ნიმა, აუცილებლად ყველა მომხმარე. ხო, რაღაც ლუსტი დაიტოვო რაღაცა ისა რომ შემოსავლის ჩარისვიდან ნახე, გვანცა ფიქრობს რაღაცნაირად ხელოვნებაზე და შენ დამაბრუნე ხელოვნება თუ ხარ და ბანკის ვალები გაკ არ ხელოვნება გინდა გენაცვალე და არაფერი თუ ვერ იხდი და დაუბრუნდებით ეხა სულ მალე უკვე ძალიან აი ესეთ კარგ ამაღლებულ თემაზე ვისაუბრებთ.